ზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. Ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. Ვუსმენთ ერთმანეთს. Საღამოშიდობისა მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ბიძინა ივანიშვილის შეხვედრაზე ვისაუბრებთ ჟურნალისტებთან. აქ ვქთავაზობთ ინტერაქტიული შეკითხვას, როგორ აფასებთ ექსპრემიერ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ჟურნალისტებთან. 2012-11-88, 2012-11-99 გახლავთ ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტებთან შეხვედრების ციკლს იწყებს დღეს ის ტელეკომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა შეხვედრა საძე მეთხანს გაგრძელდა და 10 ტელეკომპანიის წარმომადგენელი დაესწრო, რაც შეეხება ბეჭდური და ელექტრონული მედიის, ასევე რადიო ჟურნალისტებს. ბიძინა ივანიშვილი მათ 14 ივნისს შეხვდება. თუ ვნახე არჩევნებში, რომ ჩემი აღარჯიერად, თქვენც დაგემშვიდობებით და საზოგადოებასაც. ასე მიმართა ჟურნალისტებს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა დღევანდელ შეხვედრაზე. მისი ვეთქმით, ამ შემთხვევაში ის იმ ცხოვრებას დაუბრუნდება, რომელიც სურდა. დღევანდელი შეხვედრის შეფასება გაცემის პირველ ნაწილში ვთხოვეთ გაზეთ რეზონანსის მთავარ-რედაქტორს ლაშა ტუღუშს, რომელიც ტელეფონის მეშვეობით გვერდს და ბაღეთერში. მოგესალმებით ბატონო ლაშა და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მეც მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევით. ბატონო ლაშა, როგორ შეაფასებდით დღევანდელ შეხვედრას? რა ძირითადი აქცენტები გაკეთდა? როგორ იყო დამოკიდებულება ჟურნალისტებთან? რა გამოგრჩათ და რას ელოდით შეხვედრიდან? როგორც ყოველთვის ემოციური გამოვიდა შეხვედრა. ჩვენ გვახსოვს ასეთი ტიპის შეხვედრები, ყოველთვის გამორჩეოდა ემოციით, გახსნილობით, პირდაპირობით. ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან მაღალი ხარისხის სიმკვეთრით. ეს იყო ისეთი ტიპის შეხვედრა, როგორიც გვინახავს ჩვენ ადრეც. მე მართალი გითხრათ, ინტერესით უყურეთ ხადე ამ გადაცემას. დავინახე ის, რომ ბატონი ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი აპირებს, რაზედაც მართალი გითხრათ ეჭვი არც მეპარებოდა, აპირებს მოიგოს არჩევნები. მან რიცხვის კითხვა და 95 მანდატი, ნუ ეს არის თითქმის 2/3, მაგრამ არ არის ბოლომდე 2/3, საკმაოდ დიდი უმრავლესობა არის, მნიშვნელოვანი უმრავლესობა. ის, როგორ ჩანს, კამპანიას წარმართავს სწორედ ნაციონალური მოძრაობასთან დებატის, განსაკუთრებით ამ მოძრაობასთან დებატის რეჟიმში. ნუ ლოგიკაც აქ ჩემთვის ნათელი არის, იმიტომ რომ ხდება აი ამ ორ ძალას შორის ერთმანეთის, ასე ვთქვათ, მათ დისკურსში ერთმანეთის დემონიზება და ეს არ ჰგავს იმ ასე ვთქვათ მიდგომას, რომელიც მან პერიოდში გამოაქვეყნა, რომ ეს არჩევნები არ იქნება ორი ფერით და ეწინააღმდეგება ამ ლოგიკას, იმიტომ რომ გასაგებია, რომ შეიძლება ოცნებას და ასე ნაციონალურ მოძრაობას აწყობდეს ერთმანეთთან პოლემიკა და რაც შეიძლება მეტი, ამით მეტი მომხრები მოიზიდონ და გადაფარონ დანარჩენი პოლიტიკური ძალების აქტივობა. გასაგები ლოგიკა არის. ასევე ძალიან რამდენიმე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მოსაზრება გამოთქვა. მან კვლავ გაიმეორა ის, რომ ქვეყანას მეტი დრო ჭირდება და ეს განსხვავდებოდა, გახსოვთ ალბათ, წინა პერიოდის დაპირებები, სადაც ის 4 წელიწადს ყოფდა და ბოლოში ამბობდა, რომ ის იქნებოდა ძალიან კარგი წელიწადი. ახლა ამჯერად ბატონი ვიძინა ამბობს, რომ ასე ვთქვათ, პირობითაც ამოცხადია, რომ აქ ჩვენ, ასე ვთქვათ, მოვაწყოთ 6-4 ან რაღაცა მაღალ დონეს მივახციოთ, ან საშუალო ევროპის გულისხმობ ამ მაღალ დონეში, ამას ჭირდება 10-15 წელიწადი. ეს არის სხვა მიდგომა, ძალიან განსხვავებული იმ მიდგომისა, რომელიც მას ჰქონდა, გახსოვთ ალბათ, 11-12 წელიწად, როდესაც ეს არჩევნები იყო, არჩევნებში იყო ახალი ჩაბმული, ახალი მაშინდელი ძალა, ოცნება, მაშინდელი კოალიცია. ნუ ამის გარდა ძალიან საინტერესო იქნება, მე ვფიქრობ, ისიც, რომ ეს არჩევნები იქნება ასევე დატვირთული ბატონ ივანიშვილის აქტიური საარჩევნო, ასე ვთქვათ, კამპანიით.
ეს და თან თუ გავითვალისწინებთ რომ ეს არ იქნება ორთვიანი, ორმოცდღიანი და საკმაოდ ხანს გასწავს, საშუალება იმედია მოგვეცემა უფრო მეტი კონკრეტული კითხვები დავსვათ და ეს არ იყოს ვთქვათ 1-2 საათიანი კონფერენცია, სადაც ნუ პასუხები იყო ძალიან გრძელი და არ იყო საშუალება ასებითაც, ასე ვთქვათ, უფრო დინამიკურ რეჟიმში ჩაღმავებოდნენ ჟურნალისტები და უფრო მეტი დაეხმარათ, თანაცა ბევრი ზის და ასეთი გრძელი პასუხებია, ყოველთვის ეს პრობლემა არის. იმედი მაქვს, რომ მეტი აქტიობა იქნება, არა მარტო ბატონი ბიზინას ივანიშვილის ხვიდან, არამედ სხვა ასეთი მაღალი, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების ხვიდანაც. Dar asta oare e cineva meti debate bi televizii, trebuie să zogadeva să misem să șoleba, să gata, e toșe dar e biti analiză, e debate bi cineva să gnubri. Ai ega calda ce mi-a zis, zoret, am interviu, se mi-a zis, e uzlebeli, aseti tipis interviu, aseti tipis, aseti cu ați șeho drepze, talent, e talepși, e la paracot, si prebit, da, concretul e, arată ucru, hama, sa ket hebitan, gamu din are, am echit hobby, da, pasuhi, mi, comitor, nu, facturi, ce s-a întâmplat, mi tu fi, madame, mi-a nebis, hridar, omle, sa, și s-a văzut, rigis, cu anas, când ne-a născut și hunenda, cadarele, situația, e hodah, mi-e ori s-a atios, har, vihar, da, elodebi, omis, da, sunt, și echit hodah, da, mersi, mune, n-am de-a, da, le-a, tule, omis, tau și, emis, შედარებით კომფორტულია, ის ვინც ბოლოში არის, იმისთვის ძალიან რთულია, ანუ ძალიან ძნელია ესეთ დაძაბულ, ასე ვთქვათ, რეჟიმით მუშაობა, ამიტომ ალბათ ფორმატებიც სხვანაირი უნდა იყოს კიდე დამატებით მომავალში. ბატონაშა, თქვენი აზრით, რატომ დაიწყო ჟურნალისტებთან შეხვედრის ციკლი? იმიტომ რომ საარჩევნო კამპანია არის და ბუნებრივია, ბატონ ბიძინა ივანიშვილს უნდა რომ არჩევნები მისმა, ასე ვთქვათ, პარტია მოიგოს. Კაცაგებია და მე ვფიქრობ, რომ ისინი ჩართავენ, მე გულისხმობ, ოცნება ჩართავს ყველა შესაძლო მექანიზმს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ გამოკითხვებით, რომელსაც ზოგი ენდობა, ზოგი არ ენდობა, მაგრამ გამოკითხვებით დიდი ნაწილი არის საზოგადოების მოქალაქეების, რომელსაც გადაწყვეტილება არ აქვს ჯერჯერობით მიღებული. Da, ამავე გამოკითხვებით ჩანს, რომ პარტიების რეიტინგები არ არის მაღალი. Ეს აჩვენა სხვათაშორის იმ შვალედურმა არჩევნებმაც, რომელიც ჩატარდა, იქ დავინახეთ, რომ ამომრჩევლების აქტივობა არ იყო მაღალი, მიუხედავად იმისა, რომ იქ იყო რაღაცა ექსცესები, ჩხუბი და დავიდარება, მაგრამ აქტივობა არ იყო მაღალი. ეს მიუთითებს იმას, რომ ამ ეტაპზე დღეს რაც არის, აი არჩევნების, საარჩევნო კამპანიის დაწყების წინ, მოსახლეობა ძალიან ნიჰილისტურად არის ზოგადად განწყობილი და შესაბამისად საჭიროა ძალიან მაღალი ხარისხის აქტიურობა პარტიების მხრიდან იმისათვის, რომ მოიზიდონ ამ ამომრჩევლები ყუთებთან. თუ ამას არ გააკეთებდნენ, ალბათობა იმისა, რომ პატარა პარტიები, მარგინალური რაღაცა პოლიტიკური ძალები ან ოპოზიციური ძალები შეიძლება მოვიდნენ ხელისუფლებაში. ეს არის ლოგიკა, რის გამოც ცხადია მართველი ძალა ყველანაირად შეესდება, რომ ყველა კოზირი გამოიყენოს და რა თქმა უნდა მათი აზრით, როგორც ჩანს, მთავარი კოზირი ამ შემთხვევაში უცნებას გულისხმობ, ცხადია, არის სწორედ ბატონი ივანიშვილის გამოჩენა ღია ჩართვა ბრძოლაში და როგორც ჩანს ეს ბრძოლა არამარტო თბილისში იქნება, არამედ როგორც თვითონ თქვენს ეს გადაინაცვლებს რეგიონებში. ძალიან საინტერესო შეიძლება ეს გამოვიდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა, ნამდვილად დაგროვდა ბევრი შეკითხვები. ბატონაშა, ამ ყველაფრის გათვალისწინებით რა მიიღეთ თქვენ დღევანდელი შეხვედრიდან? ასევე რა მნიშვნელოვან ფაქტორებზე გაამახვილებთ ყურადღებას და თუ იყო საკითხები, რომელსაც დღევანდელი საუბარი არ შეეხო და უნდა ყოფილიყო თქვენი აზრით? Ძალიან ბევრი საკითხი იყო, რომელზედაც დღეს ვერ მოესწრო საუბარი. დაწუნა, ეს არის ეკონომიკის საკითხები, ეს არის ფინანსური საკითხები. ყველა მიმართულების საბანკო სფერო გახსოვთ ხე, ძალიან ისეთ საინტერესო თემაა, სოფლის მეურნეობა. მე უბრალოდ ვამბობ ძალიან ღრმა დეტალურ საუბარზე და არა თქვათ იმის, რომ კარგია თუ ცუდია ეხლა სოფლის მეურნეობა, რომ იყოს განვითარებული ქვეყანაში. უფრო საგნობრივი შეკითხვები, ასევე ძალიან საინტერესო, მათ შორის შეეხენ განათლებას, მაგრამ საინტერესოა როგორ ხედავს პარდე პოლიტიკური ძალა რეფორმას, ხო, განათლების
სფეროს რეფორმას. ეხლა თემი სად დღე მიმდინარეობდა, ჩაგრავენ თუ არ ჩაგრავენ ვინმეს და არის თუ არა ეს ხელისუფლება რეპრესიული და რითი ჯობდა თუ არ ჯობდა, აი ამ კუთხით თქვა იჭერდა მეც თუ არ იჭერდა და ასე შემდეგ. და ეს რა თქმა უნდა ადამიანი ეს მნიშვნელოვანი ნაწილია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას უფრო მეტად აინტერესებს დისკუსია და ჩაღრმავება ძალიან კონკრეტულ საკითხებში, თქვა დასაქმება, სოციალური თემები, ასევე აბსოლუტოდ არ იყო არაფერი, არანაირი საუბარი საგარეო პრიორიტეტებზე, ვერ ვილაპარაკეთ რუსეთზე, ვერ ვილაპარაკეთ როგორ ხედავთ, ეხა ის რომ რაღაცა ურთიერთობები უნდა არსებობდეს, ეს არ არის ხო პოლიტიკური საკმარისი. ნატოზე, ევროკავშირზე, რეგიონზე, უამრავი თემა, რომელიც ნამდვილად საინტერესოა. გასაგებია, ბატონ ლაშა საუბრის მიწურულს, რომ შევარდს სამწუხაროდ შეზღუდულები თუ დაესწრებით შემდეგ შეხვედრას, რომელიც 14 ივნისისთვის დაანონს და რა საკითხებზე მოახდენთ ასეთ დროს ფოკუსირებას. Da, vergeți cu ce am zis, ar avea să arăt cum se face. Am șeful de stau, baze, da, tu acu ești nevit, da, tu momit, tu even, adeia, da, veste regulile, halafe, o vafte în focusire, vă se aha, am sutas mehnici și schitrat, tu i kneba misi interesit fazia me da pikstebi da rasnat mobilizatori am shekh gasagebe ugrmis imatloba gatsemashi mobilizatoristvis lashat ugunshi saobrobda radio metis gheterchi gazet rezonansis mtavari redaktori gheters uprundebit sul randomime tsuchi reklami shemdeg da shegasnebt interaktivi shekitvas rogor abasebs ekspremier bidzina ivanishvili shekhodra jurnalistebtan geldebit uko sul randomime tsuchi reklami shemdeg gaguziaret daguireket მოგვიხევით 2921888 2921199. უსმენთ ერთმანეთს. საგუმშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ განვაგრძელთ პროექტს უსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრობთ თემაზე ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ჟურნალისტებთან. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ჟურნალისტებთან შეხვედრებს იწყებს დღეს ამიზნეთის ტელეკომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა. საერთო ჯამში შეხვედრა 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა და მას ესწრებოდა 10 ტელეკომპანიის წარმომადგენელი. რაც შეეხება ბეჭდური და ელექტრონული მედიის, ასევე რადიო ჟურნალისტებს, ბიძინა ივანიშვილი მათ შეხვდება 14 ივნის გაცემის პირველ ნაწილში. ლაშად უღუში საუბრობდა გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი, რომელსაც დღევანდელი შეხვედრიდან ენიშნა ერთგვარად ზედაპირული საუბარი და დეტალებში ჩაღრმავების პრობლემა. საერთო ჯამში მან აღნიშნა, რომ ნაკლებად შეეხო საუბარი მან ზოგი შემთხვევაში საერთოდ არ იყო საუბარი საგარეო კურსისა და პრიორიტეტების შესახებ, ეკონომიკისა და საბანკო სექტორის შესახებ, დასაქმების პრობლემის შესახებ, განათლების საკითხებისა და სტრატეგიების განხილვის ნაკლებობა იყო საერთო ჯამში ამ შეხვედრის პრობლემა გამომდინარე შეხვედრის ფორმატიდან. გაცემის მეორე ნაწილში შეფასება ვთხოვეთ არჩილ გამზერდიას, პიარისა და საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტ, რომელიც ღეთერში გვერდდება ტელეფონის მეშვეობით. მოგესალმებით არჩილ და მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მოგესალმები რადიო მედიის მსმენელებს. რა იყო თქვენთვის ყურადსაღები დღევანდელი შეხვედრიდან? რა მიიღეთ როგორც საზოგადოების წევრმა დღეს ამ ყოველაფრით? პირველ რიგში მივიღე ის, რომ ალბათ ესეთი განსაკუთრებული მესიჯები, რადგანაც ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილი არ საუბრობს ხოლმე, ალბათ ესეთი იშვიათი იყო, მაგრამ მივიღე ის, რომ მისი დამოკიდებულება როგორი არის მედიასთან, რომ ბიძინა ივანიშვილი დღემდე არსებულ ლიდერ ტიპებში, გულისხმობ ან ყოფილ ლიდერებში, ყოფილ მართველებში არის ყველაზე ღია და გამჭვირვალე ლიდერი ამ კუთხით, იმიტომ რომ ის მაქსიმალურად თანამშრომლობს მედიასთან და ეს მისი თვისება არის. უბრალოდ ჩვენ შეიძლება და დროდადრო არ მოგწონებოდა თქვათ, რაც თავის დროზე იყო შედარებით ხისტი ეპიზოდები, თუმცა საერთო ჯამში იშვიათად მინახავს ლიდერი ან ყოფილი მართველი და ამჟამად როგორც საზოგადოებრივი ლიდერი იმდენად გახსნილი მედიასთან და საზოგადოებასთან, რომ მისი ყველა მოსაზრება, რაც კი შეიძლება ჰქონდეთ შეკითხვები, ის მზად არის დაუსვას, ეს მზად არის გასცეს პასუხები. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი ეს არის, ეს მახასიათებელი, როგორც იგივე მისი დატოებული მართველი ძალისა და ხელისუფლების მესიჯი, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე ხელისუფლება. ამ მხრივ ეს არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი პათოსი. დანარჩენ შემთხვევაში უკვე კონკრეტული საკითხები, ხა ის არის წინასწყობაში ბრძანეთ, ვთქვათ, ლაშა ტუღუშის შეფასებებთან დაკავშირებით, ამ კუთხით მე ოდნავ განსხვავებული აზრი მაქვს, რომ ბიძინა ივანიშვილს ასე დეტალებზე სავარაუდოდ არც უნდა საუბრობდეს,
am quella persu cu sarcheno campania și tavad martveli zala gaxnis liderebi ușualot isuna saobrobdes qopili premier skuris vireu konceptualur sakitkhebze magram akhla sarcheno programis ase tva detalur ganxilvas an im mesijebis gamokhatvas romel chinovnikebma unda mokmedma chinovnikebma unda gamokhatvas da ara qopilebma გასაგებია, არჩილ ლაშეთ უგუსთან საუბრის დროს მას ჩავეკითხე, რატომ დაიწყო ჟურნალისტებთან შეხვედრის ციკლი მისი აზრით და მან თქვა, რომ ეს უკავშირდება წინა საარჩევნო პროცესს. თქვენი აზრით, თუ ეთანხმებით ამ მოსაზრებას და როგორ რეაგირებს საზოგადოება ზოგადად ასეთ ფაქტებზე, უფრო მეტად მოდით ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. კი ბატონო, მე პირველში რომ ეს მაინც და მაინც საარჩევნო კამპანიის კონტექსში ჩავსვათ, არც ამ შეხედვის გასაკუთრებული არ არის, ამ კანონი სასწრაფოდ ნორმალურია საარჩევნო კამპანიის პერიოდში. უშუალოდ პოლიტიკური სუბიექტები მათთან დაკავშირებული მოკავშირეები, თანამოაზრეები, ამ მხარდამჭერები თავისთავად ბევრად უფრო აკუმულირებულები ხდებიან და მედიასთანაც საზოგადოებასთან საზოგადოებასთან უფრო მეტად მუშაობენ. ეს სასწრაფოდ ნორმალური პროცესი არის. Da, PR procesi politicul PR-ში სულიად ლოგიკური და ორგანული ნაწილი. Და როგორ რეაგირებს საზოგადოება ამ ყველაფერზე? საზოგადოება სჭირდება პასუხები. თქვენ იცით კარგად, რომ ბიზნესმენებს ჰქონდა მცდელობა, რაღაც გარკვეული საერთო პროექტი ჰქონდა, რომელიც ეს კალმისთან მე და ბატონ ბიზნესმენებს და მე მიყავდა გადაცემა, რომელშიც ცდილობდა, რომ გარკვეული მოსაზრებები აქედანაც გასულიყო და ეს ამ პროექტის ფუნქციაც იყო ორი საზოგადოებასთან ურთიერთობა, ანუ ამ მიზნით იყო ეს პროექტი შექმნილი, სადაც ის განსაზღვრულ საკითხებს აფასებდა, საკუთარ მოსაზრებებს გამოხატავდა, ამოდროულად საზოგადოება 20-30 გამოხატავდა, იქ არაერთი სპეციალისტი იყო, რომელშიც საერთოდ განსაზღვრულ მნიშვნელოვან საკითხებზე ანალიზს აკეთებდით და მუშაობდით და შემდგომ აი ამ შეჯერებულ პოზიციებს გამოუხატავდით უკვე საზოგადოებას, ასე რომ მე ვერ ვიტყვი, რომ იგინა ივანიშვილი თქვათ მედიასთან დაკარგული იყო. ყოველთვის მე მაგალითად ასევე იგივე გავხსენებ მედია საშუალებას, თქვათ გურია ნიუსი, რომელსაც ის შეათადლა ინტერვიუს და საკმაოდ მწარე კითხებზე დასპასუხობდა და ბევრ სხვა საშუალებას. ამიტომ მედიასთან ბიზნესმენი ამ წლების განმავლობაში გახსნელი იყო და ახლაც მათ შორის ეს სულად ლოგიკურია. საზოგადოება როგორ რეაგირებს ასეთ ფაქტებზე? რამდენად აქვს გავლენა საზოგადოებაზე, რომ ან გააკეთოს კონკრეტული არჩევანი? თუ შეიძლება რომ ამ შეკითხვას დავუბრუნდეთ. კი ბატონო, პირველი ინტერესი რომ არის ამას უკვე ხედავთ, ანუ ინტერესის კომპიუტერის საკმარისი არ არის იმისათვის, რომ საზოგადოებამ ეს ყველაფერი ბუნებრივად ირწმუნოს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილს დღეს აქვს საკმაოდ რესურსი, მიუხედავად იმისა, რომ 4 წლის განმავლობაში მთელი ინსტიტუციები, ტელევიზიები, არაკონტროლ ორგანიზაციები მიზანმიმართულ პროპაგანდას ეწეოდნენ, მისი დისკრედიტაციის მიზნით და მის წინააღმდეგ და გარკვეულწილად მე მიმაჩნია, რომ ბიძინა ივანიშვილის იმიჯი აღარ არის ის, რაც იყო თქვა 2012 წლამდე, მაგრამ ამის მიუხედავად მას აქვს საკმარისი, ასე ვთქვათ, ავტორიტეტი საზოგადოებაში, ან ინტერესი, თუნდაც ასე დავარქვათ, და მას სწორედაც რომ საკმაოდ სერიოზული მუშაობა სჭირდება ცალკე აღებული თვითონ როგორც საზოგადოებრივი ლიდერის კუთხიდან, ბუნებრივია საიმისოდ, რომ მის სიტყვები სარწმუნო იყოს სხვებისათვის და ამიტომაც მუშაობს. ეს რომ ასე ადვილად იყოს, ბუნებრივია მას ამდენი მუშაობა მედიასთანაც და საზოგადოებასთანაც არ დასჭირდებოდა. სწორედ იმიტომ, რომ მთელი რიგი პროპაგანდა იყო ამ მის წინააღმდეგ, სწორედ ამიტომაც ის ასევე აქტიურად მუშაობს და კიდეც უნდა იმუშაოს, რაკიღა მან გადაწყვეტილება მიიღო, რომ საზოგადოებრივ პროცესებში ამჯერადაც ღიად და აქტიურად ჩაერთოს. გასაგებია, არჩილ, საუბრის ბოლოს მსმენელები გვეუბნებიან, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ ჩვენ საუბრის რეზიუმე რომ მოვახდინოთ, საერთო ჯამში როგორ აფასებთ დღევანდელ შეხვედრა ჟურნალისტებთან, ძალიან მოკლედ თუ არის შესაძლებელი? კი ბატონო, მე მიმაჩნია, რომ ეს შეხვედრები კარგია, რომ მედია გახსნილია და მედიას წარმომადგენლებს აქვს შეკითხები, რომელზედაც იღებენ პასუხებს. გარკვეულ შემთხვევაში საზოგადოება იღებს ინფორმაციას, სად არის ბიზნეს მენეჯმენტი, რას აკეთებს, რას ფიქრობს, რამდენად გძნობს თვითვალდებულების განსა და რამდენად აქვს და რას გეგმავს ქვეყანასთან და საკუთარ სამშობლოსთან საზოგადოებასთან მიმართებაში. მთელი ეს პროცესი ამაზეა ორიენტირებული, ამიტომაც საზოგადოება
უფრო გავადვილდება საკუთარი დამოკიდებულების განსაზღვრა, ან მის და მის შექმნილი საარჩევნო სუბიექტის ქართული ოცნების მხარდაჭერის კუთხით, ან პირიქით მის წინააღმდეგ. ფასიკები, უღრმესი მადლობა გაიცემის შემოწმებისთვის. არჩილ გამზერდია პირისა და საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი საუბრობდა ღეთერში. საინტერესო რას ფიქრობენ ღვედილ შეხვედრაზე ჩვენი მსმენელები 2912-1188-2912-1189 ღეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია. მსმენელი გვიკავშირდება, მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. დღევანდელი შეხვედრა საკმაოდ ნათლად გამოხატა ქალბატონმა მაკარასმაძემ, რომ სტილი არ შეცვლილა და დაცულია. მე ხლა ძალიან მოხარული ვიქნებოდი იმასთან დაკავშირებით, რომ ის მადლიერების გზნობა, რომელიც ჩვენ გამოხატეთ 2012 წელს, ოცნებისადმი და მხარი დაუჭირეთ ნაციონალების პოლიტიკური არენიდან მაქსიმალურად შევიწროებასთან დაკავშირებით, გაგრძელდეს იმით, რასაც მაშინ გვირდებოდა. იქიდან გამომდინარე, თუ სხვა ვერაფერი ვერ შეასრულა, რომ მორიგი არჩევნები იქნებოდა მრავალპარტიული. და გავიზიარებ რა დღევანდელ სიტუაციას, რაც დაკავშირებულია როგორც ბატონმა არჩილმა ფრანა იმასთან, რომ კოალიცია დაიშალა. მე მგონი, კაი იქნება, თუ ის ამ მრავალპარტიული არჩევნებით შევა ისტორიაში როგორც თავისი ამ სიტყვის შესრულებელი. მაინც იქიდან გამომდინარე, რომ ეს სხვა დანარჩენი პარტიები, რომლებიც წარმოადგენენ საკმაოდ დიდი ზონის პარტიებს, ეს არის ალიანსი ბურჯანაძე, აგე ბურჯოლაძე, ლეიბორისტები, შევლენ რა, როგორც იტყვიან, პარტიაში საპარლამენტო არჩევნებში. ისინი არასოდეს არ იქნებიან ნაციონალების კოჭის გამგორები და მის ჭკუაზე მავალები. და თავისთავად ცხადია, ის 95% კაცი, რაც მან გამოაცხადა, მე მგონია, ეს უფრო ოცნება არის ვიდრე რეალობა, იმიტომ რომ მოცემულობა სულ სხვა არის დღესდღეობით. და ამან შეიძლება გამოიწვიოს მორიგი რაღაც უსიამოვნო კონფლიქტი. იქიდან გამომდინარე, რომ ხელისუფლება ისე კარგად ვერ მოიქცა ამ მრჩეველთან მიმართებაში, როგორც უნდა მოქცეულიყო, ამოეფარა რა ივანიშვილის ნდობას. გასაგებია, მადლობა, მადლობა პოზიციის გამოხატვისთვის. მსმენელია ხაზზე კიდევ ერთი, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. რას ფიქრობთ დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ ასე, მე ვარ პენსიონერი კაცი, მოტყუებული, ხო, და კიდევ ვცდილობს ბატონი ივანიშვილი მოტყუებას იმ პენსიონერს და იმ სიღატაკის ზღვარზე მისული ხალხის მიმართ. შეიქმნა სახელმწიფოში ვამპირი ბანკები, რომლებიც ხალხს სისხლწოვენ. შეიქმნა უსამართლობის, ესე იგი რეჟიმი ბიზნესის თვალსაზრისით. იძახიან ბიზნესი ვითარდება, დიდი ბიზნესი თუ ვითარდება, აი იმ დაბალ დონეზე მდგარი ადამიანები, ის რო არიან სიღატაკის ზღვარზე მისულები, იმათ რა ეშველება? ეს ყველაფერი არის ბლეფი. და კიდევ ერთხელ ცდილობს ივანიშვილმა მოატყუოს საზოგადოება თავისი მილიარდებით. გასაგებია, უღრმესი მადლობა. 2912-1188-2912-1189 ღეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია. როგორ აფასებთ ექსპრემიერ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრას ჟურნალისტებთან? გახლავთ ინტერაქტივი შეკითხვა. თუ ვნახე არჩევნებში, რომ ჩემი აღარჯერათ თქვენს დაგემშვიდობებით და საზოგადოებასაც, ასე მიმართა ჟურნალისტებს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა დღევანდელ შეხვედრაზე. მოგესალმებით, თქვენ ღეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ. საგემშვიდობის. მე განსაკუთრებით რა მომეწონა დღევანდელი ივანიშვილის სიტყვებში, იცი, რუსთავიოს რომ მიმართა და რომ უთხრა, იმდენად არ მინდაო რომ თქვენ წააგოთო, თუ წააგებთო მე გადაუხდი ხალვაში ფულსო, ოღონდ თქვენ იყავითო, ამითი ყველაფერს დაუსვა წერტილი რა, და ძალიან კარგი ანალიზის უნარი აქვს ამ პიროვნებას. გასაგებია, მადლობა დაკავშირებისთვის. საინტერესო რას ფიქრობენ ჩვენი სხვა მსმენელები ამ თემასთან მიმართებაში? 2912-1188-2912-1189 ღია ეთერი ღია. თქვენთვის შეგიძლიათ დაარეკოთ და გამოხატოთ მოსაზრება დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით. საინტერესო შეხვედრა მქონდა ეროვნულ ფორუმთან ორი კვირის წინ. მარწმუნებდნენ, რომ არავის უნდა დავეხმარო და არავის პოზიცია უნდა დავიჭირო, ჩემს გარეშე რა შედეგს მიიღებდნენ და ჩემი ჩარევით რას, ეს რთული განსასაზღვრია. თუმცა რატომღაც ესე მგონია დღესაც, რომ მე მაქვს განსაკუთრებული როლი, რადგან ისევ გვგრძნობ საზოგადოების ნდობას ჩემს მიმართ. შესაძლოა ეს გრძნობა მცდარი იყოს და ამას არჩევნები დავინახავ, მე ვალდებულების განცდა მამოძრაობს, რომ ჩემი შეერა საზოგადოებას არ უნდა ვუღალატო და მაქსიმალურად გავაკეთო ის, რომ დავეხმარო და ვაჩვენო თუ როგორ ვხედავ და როგორ უნდა იყოს. თუ ნახე არჩევნებში, რომ ჩემი აღარჩერათ, თუ ნახევარზე ნაკლებ არ დაუჭირა მხარი, გარწმუნებთ, რომ საზოგადოებასაც დავამშვიდობები და თქვენც, და დავუბრუნდებდი იმ ცხოვრებას, რომელიც მსურდა აღნიშნა ივანიშვილმა. საინტერესოა, როგორ აფასებენ ჩვენს
ჩვენ ინტერაქტივის შეკითხვაზე პასუხები იქნება საინტერესო დაახლოებით წუთნახევარი გვაქვს ალბათ დარჩენილი გადაცემის დასრულებამდე შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს დრო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 2912-1188 ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის თქმით ბევრი წევრი მთავრობაში არის ხათრით შემორჩენილი ამის შესახებ ივანიშვილმა ტელევიზიების ჟურნალისტებთან ტექნოპარკში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა და მან ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზეც ისაუბრა ივანიშვილის თქმით 10-15 წელიწადში შეიძლება ჩავდგეთ ეკონომიკურად განვითარებული ქვეყნების რიგში მოთმინება უნდა ვიქონიოთ მე ვიტყობ იმას რომ მთავრობას დაველოდოთ და ვაპატიოთ არაფერი უნდა ვაპატიოთ თუ შეცდომები აქვს ოღონდ სწორი ანალიზი უნდა გავაკეთოთ და სცინა ივანიშვილმა მისივე თქმით ძალიან რთულია დემოკრატიულ ღირებულებებზე ისაუბრო ადამიანს რომელიც ეკონომიკურ სიდუხჭირეში ში ცხოვრობს, მაგრამ ეს კვირი კვაშულს ხომ არ უნდა მივაწეროთ, ან დღევანდელ მთავრობას დავაბრალოთ და დავუწყოთ მას ჭიდაობა. მსმენელი ხაზე მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ. საღამშვიდობის. განვითარებადი ქვეყნის ფონზე. დიახ. ეს რაღაც რა ქვია მაგას, ბრიფინგი თუ ინტერვიუ. დიახ. ხო. საინტერესოა განვითარებული ქვეყნების ექსპერტების აზრი. თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ შეხვედრას? გამიჭირდება. გასაგებია, მადლობა. გულისუფლებას ვიხენებ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის. მეორე ხაზზე გველოდება კიდევ ერთი მსმენელი, მოგესალმებით, თქვენ ღია ეთერში ხართ. ცოტა სხვა თემას უნდა შევეხო, მე მომეცით ყურადღებით ესე იგი მომისმინოთ. იგი ამ თემასთანაც არის დაკავშირებული. ოჯახის ევროპული უნივერსიტეტი ვერ დაუსაქმებელი ვარ. ჩვენს მონაცემებში არის X-ი და X-ზე აღნიშნული. ვისაც მიმართე თავარი პროკურატურის ჩათვლით, ესე იგი ვერანაირი შედეგი ვერ მივახციე. და ვერსაც სამსახური ვერ მიშოვია და ერთ-ერთი მომსახურებით ვერ მისარგებლია. საქმის ხურშია საქართველოს მთლიანი მთავრობა, პერსონალური ექსპერტი, გენერალური პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო შედეგი არ არის. თხოვთ ყურადღება დაუყოვნებლივ მომაქციოთ და ჩააყენოთ შესაბამისი სამსახურები. სასამართლოში წარმოქმნის შესაძანი 100 ლარი მითხრეს. ათა შევიტანოთ ახლა ადმინისტრაციული საქმეთა კოლეგიას ეხება და რაღაცი დამეხმარეთ ან სტუმარი მოიწიოთ ვინც გამცემს რეალურ პასუხს და მომეხმარება უგანად გურდეს ასეთი სახის მონაცემის ჩემს პირადობის მოწმობაში და ნორმალურ და ჩვეულებრივ მსმენელებისთვის რომ გავხადოთ ნათელი პრობაციონერია პრობაციის შესახებ არის თქვა არა X-ი და X-ერთ აღნიშნული. გასაგები. მიხვდება, ვინც არის იურისტი და ელემენტარული სამართალ მცოდნე. გასაგებია, თუ შეიძლება არ გათიშოთ პროდიუსერი გაგესაუბრებათ და შევეცდებით მივაწვდინოთ ხმა და გადაგამისამართოთ სწორად, ასე ვთქვათ. დღევანდელი გაცემა პრაქტიკულად დასასრულს უახლოვდება და გაცემის მიწურულს ვიდრე ერთმანეთს დავამშვიდობებით მე შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა WeHelpG ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ მათ ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდებათ ამ კვირაში ჩვენ მეგობრებო კვლავ ეხმარებით 17 წლის მიხეილ ცხვიტარიძეს მას აქვს იდიოპათიური სკოლიოზი და საზღვარგარეთ ოპერაციის ჩატარება სჭირდება იმისთვის რომ გამოჯანმრთელდეს და ეს ერთ ჯამში $53,000 ღირს თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 0901-701-082 არის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და დაეხმაროთ 17 წლის მიხეილ ცხვიტარიძეს ან დამატებითი ინფორმაციისათვის ეწვიოთ webguard www.help.gr და მოიძიოთ მიხეილ ცხვიტარიძის ისტორია და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენ ვეხმარებით 17 წლის მიხეილ ცხვიტარიძეს რომელსაც აქვს იდიოპათიური სკოლიოზი მისი წონა საერთო ჯამში შეადგენს 27 კილოგრამს მას ნამდვილად სჭირდება ჩვენი დახმარება იმისთვის რომ ჩატარდეს საზღვარგარეთ ოპერაცია და ამისათვის საჭირო $53,000 ჩვენ კლავინდებურად გვაქვს თქვენი თანადგომის იმედი უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის ჩართულობისთვის აქტიურობისთვის გემშვიდობებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე საეთერო სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი გაცემის პროდიუსერია დავით მაღლოფელიძე გაგვიზიარეთ დაგვირეკეთ მოგვიყევით ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს ნინი ხუგაშვილთან ერთად Let's make this money.